coronavirus-ის გავრცელების საშიშროებიდან გამომდინარე ეპიდემიოლოგების რჩევით ამ ეტაპისთვის ნომერ 4 საჯარო სკოლა სრულად დისტანციურ სწავლებაზეა გადასული. ინფიცირების შემთხვევები 8 კლასსა და 3 მასწავლებელს დაუფიქსირდა. რაც შეეხება დანარჩენ სკოლებს, როგორც ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დირექტორმა ლელა იმედაშვილმა გვითხრა, ამ ეტაპისათვის ოზურგეთში 12 სკოლა ჰიბრიდულ სწავლებაზე გადასული, სადაც ვირუსის შემთხვევები თითო კლასსა და ერთეულ მოსწავლეს უფიქსირდება. ამ ეტაპზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 12 საჯარო სკოლაში მიდის ერთეულ კლასებში ჰიბრიდული სწავლებით მივდივართ, ანუ ერთეული კლასები ერთი შემთხვევის გამო მოსწავლეთა ინფიცირების გამო გვაქვს გადაყვანილი ონლაინ სწავლებაზე, თუმცა სამწუხაროდ გვაქვს ერთი სკოლა, რომელიც სრულად ონლაინ სწავლებაზეა, მესამე დღეა და ეს გახლავთ მეოთხე საჯარო სკოლა. მე მინდა დავაკონკრეტო აქ რა მიზეზით მოხდა ამ სკოლის სრულად გადაყვანა. რა საკურველია, მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ერთეული კლასების შემთხვევაშიც, სკოლის შემთხვევაშიც ეს არის არ არის რესურს ცენტრის ახირება და არც სკოლის, ეს არის ჯანდაცვის რეკომენდაცია არსებული შემთხვევების გათვალისწინებით. მეოთხე საჯარო სკოლაში ჩვენ აქამდე ისედაც ყავდა 8 კლასი ჰიბრიდულ სწავლებაზე, 22-32 კლასია სუფინანსურდა, აქედან 8 კლასი გადაყვანილი იყო ისედაც ონლაინ სწავლებაზე. ამას დაემატა 2-3 მასწავლებლის შემთხვევა, ინფიცირების შემთხვევა. სკოლა მასშტაბურია, მრავალრიცხოვანია და ჩვენ ამ ინფიცირების მასშტაბებს მოვერიდეთ, ასე ვთქვათ, და ამიტომ ჯანდაცვამ თქვა, რომ სანამ ვთქვათ 8 კლასი უკვე სავსებით საკმარისია იმისთვის და პლუს დამატებით 3 მასწავლებელი, რომ ჩვენ ამ მრავალრიცხოვანი სკოლის ეტაპობრივად ყისიერად ვიფიქროთ იმაზე, რომ გადავიყვანოთ, რომ პროცესი არ გავრცელდეს. ეპიდსურათი სკოლებში მუდმივად იცვლება. სასწავლო დაწესებულებები ეპიდემიოლოგების რჩევით მოქმედებენ.